ფინანსთა მინისტრი 2015 წლის ბიუჯეტში მორიგცვლილებებს ითხოვს შესაბამისი წინადადებით ხადურმა მთავრობას დღევანდელ სხდომაზე მიმართა. ცვლილებების თანახმად გადასახადების გეგმა 120 მილიონი ლარით იზრდება, რაც ეკონომიკის ზრდის მაჩვენებლების და გადასახადების მობილიზების ტენდენციით არის გამოწვეული. ამავე დროს 283 მილიონით მცირდება სესხება შიდა ბაზარზე სახაზინო ვალდებულებების მიმართულებით და 100 მილიონით საგარეო დაკრეიტება. აღნიშნული თანხებიდან 96 მილიონი ლარით გაიზრდება ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება, ხოლო 4 მილიონით სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაფინანსება. ცვლილებების თანახმად 77 მილიონი ლარით მცირდება რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბიუჯეტი, რაც შეეხება მიმდინარე წლის ბიუჯეტს. მინისტრის ინფორმაციით, ბიუჯეტში 605 მილიონი ლარით მეტია მობილიზებული, ვიდრე შარშან იმავე პერიოდში იყო. მუშაობთ იმაზე, რომ მესამე მოსმენისათვის პარლამენტს უკვე წარედგინოს გადამუშავებული ვარიანტი სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის. გარდა ამისა, ჩვენ გვაგრძელებთ მუშაობას მიმდინარე წლის პარამეტრებზე. თქვენით, რომ დღეს საქართველოს მთავრობამ მოიწონა მიმდინარე წლის ბიუჯეტში ცვლილებების პროექტი, რომელიც ითვალისწინებს გადასახადების გეგმის ზრდას და სესხების შემცირებას.